Ძალიან დიდი მადლობა ყველას მინდა გადაუხადო იმისთვის რომ დღეს ჩემი შვილები ბედნიერები რო არიან მათი დამსახურება უგმესი მადლობა მეგობრებო ჩემი შვილების გახარებისთვის და ლამაზად რომ გაულამაზეთ მომავალი მიეცით იმის შანსი რომ აი ეს ბავშვებიც გახარებულიყვნენ მადლობა ყველას ამ სიკეთისთვის და უფალმა დაგლოცოთ ასმაგან გადაგიხადოთ ექსიკეთე ჩემი შვილების გახარებისთვის მადლობა ყველას თითოეულ ადამიანს ჩვენ მოგვიტანენ სარეცხვი მანქანა, მაცივარი, საწოლები, გასქურა, მაგიდა, კამოდი, ტელევიზორი. ძალიან ბევრ რამ შევიძინეთ ჩვენი ბავშვებისთვის და ძალიან დიდი მადლობა ყველას. მე მეტად მომეწონა ტელევიზორი. რომელი კიდე ჩავთოთ ემილია? თქვენ მიედადებული ვიდეოს შემდეგ შემოგვეხმენა ერთ-ერთი ემიგრანტი, რომელმაც ჩვენი ქირა ერთ-ერთით უზრუნველყო, ხოლმე თავის სახელი და გვარი არ დაგვესახელებია და მადლობა მას იმისთვის, რომ დღეს ჩემი შვილები თბილისში არის. დიდი მადლობა მას. ძალიან ანუ მერიდება ამის თქმა იმის, რომ კიდევ რამე დახმარება მოვიწყო თქვენგან. ვარ მარტო ყველა დედა, მადლობელი ვიქნები თითოეული ადამიანისთვის, როდესმე გამოგვიშვება და დაგვეხმარება გოჩი დაგვეხმარება. მადლობა მას.